შვედეთი ვერ გავიდა ხო იცი? ედიქ. ამოდი. დაგიბრუნდით მესამე ეპიზოდით, საფინალო ეპიზოდით სამწუხაროდ, მაგრამ დღეს ძალიან საინტერესო რაღაცებს გავაკეთებთ. ბიჭები ისევ ჩემთან ერთად არიან, ამჯერად ორივე, ორ მაგის ამომნება მაქვს დღეს და რა თუ არა ვითამაშებთ FIFA 2023-ს. და რა გუნდებს აირჩევთ მაგას არ კითხავთ? არა, ხო. ხო, მე არგენტინა მინდოდა, მაგრამ კი. და ჩვენი განხივის დღევანდელ ასე ვთქვათ, ფოკუსში მოხვდა Sony-ს Android ტელევიზორი, რომელსაც აი ბიჭები თამაშიძოს კიდევ უფრო კარგად გატესტავენ და ყველაფერს უფრო კარგად გავინახავთ და გავიგებთ. დავიწყოთ, ხო? ასე ვთქვით. ერთი სული მაქვს, როდის დაიწყება ტატოს განადგურება. სამწუხაროდ დღეს კომენტატორი არ ყავს, ვერავინ ვერ ვიშოვეთ, მაგრამ აი კომენტარებს დაუწიოთ მაშინ, აჰა. ხო, მე შევეცდები რაღაცეები. ასე კლასი იქნება მივიღო თქვენი. დღეს უკვე გავიგეთ. ხო. მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. დღეს განიმართება. ხო, კი, კი, იმართება. იმართება. ბრაზილიისა და არგენტინის დაპირისპირება. ო, არ მინდა რა კომენტატორობა, თამაში მინდა. არა, არა, თამაში არ. თამაში არ გამოგივა ხ ბოდიში. ეგ არის შენი კომენტატორობა სულ? თამაში მინდა. მე ჩევეს მივცემთ რაღაცა. სამ სიტყვაში დაიღალე? ნუ პრინციპში კამერა გავასწოროთ, ხო? მოჩაცვალეთ. ტელებროდკასტი, ტელებროდკასტი იყოს და ზუმი. და ისე გინდათ გეიმ მოუდზე დაგიჭანოთ. ეგრე. გაჩვენოთ ახლა ეს არის. ეგ არის? აჰა, ნახეთ. აა, ვაუ, მედა. სოფერებში უნდა მოგიგო ტატო ახლა საერთოდ. მიცა. ეგ არის? ზოა დავიწყეთ, წავიდა. დავიწყეთ, ხო. ბიჭო, ძალიან დიდი ანგარიშით მომიგებ. ბიჭო, ძალიან ბევრი ხარ ამ ცენტრში და რატო? რატო იცი? ესე აღმოჩნდა, მაგრამ ნახე, სწრაფი შეტევის შანსი გაგიჩნდა. აა, ესა ემოციური კომენტატორი ყავს ტატო. და ამის კომენტატორი. აუ, რა, ოკეი. ახალ კომენტატორი. აი, მე სხვა რაღაცებს. აბა, არ გათამაშე. და არტყი? არში დავარტყი. მოიცე, მოიცე. ეხა აკვირდები. ჩვენ გარეულებს. ბურთის მოძრაობას. აბა, რას? აი, ბურთის მოძრაობას აკვირდები. მაგას აკვირდები და ისე როგორ ვითამაშებ. სხვა რაღაცას გული. ტელევიზორის ხარისხს გაუცვა ხაზი, ხო? ო. ტელევიზორის ხარისხი როც. ანგარი კარგია, ეგ ჩანს. აჰა. პროცესი. ესეთი ლეგენდა არსებობს, რომ Sony-ზე კადრების განახლება. ოპა, აი. ნახე, არაფერს არ მომწონს. კადრების განახლების სიჩქარე თუ გაუტანო ახლა. კადრების განახლების სიხშირე. აა, სიხშირით. სიჩქარე. აკეთეთ კეთო. აა, 120 ჰერცი არის და მაგიტოა ზუსტად აი ესე. კარგად, ყველაფერი ნაჩვენა. ოპა. ეს გააგებინებ. ჩვენ ძალიან ჩართულები ვართ, რა გისმენთ? არა, გისმენთ. კი, ძალიან მისმენთ. არა, სიხშირე ახლა არ არის სახუმარო ამბავი. აბა, დაარტყი რატო? არა, ჩავა. ვაი მე! მოლა, кай მომენტი იყო. მაგრამ თავით გატანა ხო ძართულია. პირველი საფეხბურთო მომენტი. აი მეორეც მე მგონი უკვე. არგენტინა აქტიურობს, მაგრამ აქ ბრაზილიის ველმა სწრაფად გამოიტანეს ბურთი. ეს გეიმ მოუდი რა ჩართა, ესე თვალს ნაკლებად ღლის სხვა და შორის. ო არა, ძალიან кай ფერებია. ჭეტელა არ არის. ო. თან მე ახლოს ვზივარ და შემთთვისაც кай არის, კი. ბევრად кайა ამ იმაზე თამაშია, კი, ამ სეტინგზე. კი, კი, აშკარად. მაგისთვის არის შექმნილი. მე ვარ თამაშობ კარგად, ანუ რა უშავს. რატო აქტიურობ, ძალიან კაი მომენტი ქონდა წევა. ო, სახლიდან დავარტყი. მეორე ტაიმი, მეგობრებო. დაგიბრუნდით, მეგობრებო. მეგობრებო, აღარ ვილაპარაკებ ახლა, საერთოდ კონცენტრირებული ვიქნები. ხო, მე ვიქნები კომპიუტერში. შენი რა. აგამი ჩემპიონატი არ იმართება საქართველოს, ანუ FIFA-ში. გადით ორივე. მე გასული ვარ სხვადასხვა. ასე რომ გამოსულ. აუ, რა, ოკეი. მეცა დავთავარებთ ახლა რაღაცას მოიცა შეტევა მოვიგერიო. ვაიმე, ვაიმე. გო! აი ესეც პინტები. შენი პინტები. რას მომებდი სადგადიო? ჩემპიონატზე გადიმეთქე რა კარგად თამაში. ხო. რაფინია დატო ბარსელონელმა დაგუპა ისე. ო, აი ხა დაიძაბა უკვე. ჩავარდა, ჩავარდა და ცო აშკარად. აცუდია რო გინებაზეელები. აი, გავაგზავნე, ეს არაფერი არ არის, ტატო. მაგარი სისულელეები ვაკეთე.
რბილად რომ თქვა, რბილად. ორი ბუნებრივი და რეალისტურია, რატო არ ამჩნევთ აი ამ ყველაფერს. კი, ძალიან რეალისტურია ბრაზილიერო იგებს. აი ისე ტელევიზორზე ხავდობდი შენ ვიცი, მაგრამ ხო, მაგრამ არ მოცდით ისეთ დაძაბული თამაშია. Ну, იმდენად საინტერესო თამაშია. მე უფრო ფერებით ტკბები და რაღაცას გამოსახულებით. და ეკვალიფიკაცია მის გამოსახულება რა 4K რეზოლუცია აქვს ჩვენ ტელევიზორს. და ასევე აქვს ტრიუმინუს ტექნოლოგია. და მაგიტო ესეთი ბუნებრივი ფერები. ძალიან საინტერესო სახელი არის. კი. მე შეგეხმარა. ფერები არის ძალიან ძალიან კაი, ძალიან მიუწევს. ძალიან რეალური არის. ბიჭო, რაკენი, რაკენი, ტატო. ალობიერდი მაგას. სანამ სონი არ შემოვიდა, სონი 1 იქამდე ფეხბურთი არ გავდა ფეხბურთს რა, მე რაღაც ჩონჩხი გამოჩნდა რა, აი ფეხბურთს გავდა უკვე და შეგეძლო რომ სიამონეო მიგეო. დანარჩენი იყო მაიმუნა და რა, რა, მე დენდი არის მაგის თამაში. დენდიზაც კონდა ფეხბურთი სეგაზე, მე სონიზე დავისტალოთ PlayStation 1-ზე. ხო და აი მანდ უყო უკვე ფეხბურთი და PlayStation 2 უკვე ძალიან რეალური. უშუგობის პერიოდში თამაშობდით მაგას. ვაიმე. შეაგდო, შეაგდო. აი, ხო უკვე რაღაცა საინტერესო იქნება. თან კომბინაცია იყო, ძალიან კომბინაცია იყო, გაამეორე რა. მინაიტანა? დიმარია, ან ვინ გაუტანდა არგენტინა და ბრაზილიას? მეთქი. ყურაშვილსოვე თამაშავდი. არა, ლაუტარო არ, დიმარია. ლაუტარო არ. აა, ლაუტარო. ლაუტარო მარტინესი. უფ, აი შემილია. ოღონდ თქვენი სახებრო დაგანახეთ. შემიძლია ვთქვა რომ ძალიან სასიამოვნო სათამაშოა ამ ტელევიზორზე ეს ფეხბურთი. აი ესე. ძალიან სასიამოვნო სათამაშოა. ო, ასემო, იმიტომ რომ არაგე ფეხა გაიგე? აუ, რა ცოტა დამაკლდა. არა, მე PlayStation 5 მაქვს ახში და აქ ჯობია. რატო ჯობია? ანუ Sony ნაი თამაშია Sony-ზე. სახელი ვერ დავიმახსოვრე. ტრიუმინოს. შენ შეგიძლია მაგის ვიდეობა თქვი? ვერა. არა. ვაიმე. რაღაცნაირად მაქვს ეს კომენტატორის ალღო რა. ონ ალღო, უნარი კი არა, ალღოც არ არის. არა, უნარი არ მეტყვი. განჭრიდა ტატო ჩვენი ეს ანგარიში და რატო არა? ალღო აქვს. ასეც ცვლილებებს. ხო, ნამბობთ ხოლმე, ეგრე გითქვამთ, რომ აი დარწმუნებული ვარ, რაღაც გონია, რომ ეს მატჩი დამატებით როში გადავა. გითქვამთ ეგეთ რა? კი, კი. ო. ა მაგას ჩვენ გვაქვს ალღო და მაგის კი. მაგას გულის ხო ეგრე თქვი? ეკი. ხო, ხო, ეგი გულისა. ხო, ესე ჩემოც არ მინდა ეხლა. აი კარგად გავარტყა. მე რო რაღაც ვიწყებ ლაპარაკს, რაღაცებს ცენტრში დაბიხართ მარტო ბურთით და რთულია, ძალიან რთული არის, სხვათაშორის თან ისე ჩართული იყო თამაშზე რო კონცენტრირებ თან ლაპარაკო. თან ხო რაღაც აზრი არის. მე არ შემიძლია მართლა. უყურე ხან. რამდენჯერმა კიდე ესე დროს გოლი გაშვებო. გადააგდე, მოიშო. ვერ მომიშო რა. გადააგდე. დააგდემა. პენალტების სერიამდე მივედით. სად ვერ ვითამაშე. მე მეტყვის ჩაწყობილია, ვარფერ ყოფილი არ ჩაწყობილი. არა, არა, ვერ ვითამაშე მე საერთოდ. ბიჭო, ეს არის ყველაზე დაძაბული მომენტი. აჰა. ხო, ორივეს გინდათ? რა თქმა უნდა. ხო და მეთი თავად ქვენიცით. ეს ესე გააკეთე. პირველი ენალი აა, ნახტო, ნახტო. ნახტო მამა. მათხებოდი? არა. აა, დატო. ნახე. აა, მოედი. ოა! აი, 1-0-ია. მარჯვნივ უტყავს. ხელზე შევხედე. ახაცა ცუდად უტყავს მე მგონი. ცუდად უტყავს. შუაში უტყავს მე მგონი? არა. აა, ვიგით ხალი მარჯვნივ უტყავს მე. რატო ეხმარები შენ? მოიცანე. აა. მესი? მედი უნდა გაიტანო ეხა. უნდა გაიტანო. აჰა, კაი, კლასნაჩი არის. შევინარჩუნოთ შანსი. ე, რატო წერს ამას სულ რა ხურას აქ, რას გვასწავლის? მარცხნივ და რატყავს. აი, ხო. აბა მარტინეს. ხო, ფრესა ინტერესოა, მიდით. აა, შუაშთან. 2-2. ხო. მიდი აბა. ეხა აღარ გეტყვი. შუაში. შუაში. ძალიან ცუდია პირველ პენალტს შენ რო უთხრა. აა, ხახინა გამაუღე. там психологиот магари ртули არის პირველ პლანზე ჩვენ რო ვიტყვი რომ ის ოდეს მე დამთავრდება ეს თამაში თქვენ ახლა შუაში და არტყავს და აუგებ ნახე აუ უფ უფ მედი გადამწყვეტი პენალტია
De Pauli. Გასტრაფად დადეს ეს აუბედურება. ცუდი პენალტი აქვს და მაგიდა. აა, შუაში ვრტყა. რა დაარტყი? ბაქნატო, ძონ პოტეროზე შეიოსე. მართლა? აუ, რა დებილი ვარ. აუ, რა შანსი გაუშ და წავაგე შანსი არა. არა, ეს არ შეიძლება ეს დროს. შუაში. მართლა შუაში. Sorry, sorry ხარ, ბატო, sorry ხარ. ვერ ვაჯობებ ფსიქოლოგიურად, მართლა შუაში არ. აბა. მე დაგეროდა ხოლმე, მე გადავხდე. მიდი, კაზე, კაზე. აუგებ, ამას უგებ, ნახე ყურებ. აх, ვიჩქარე, ვიჩქარე რა. მიდი, გადამწყვეტი პენალტია, ეს თუ გაიტანე იქ. გამორიცხული. ბატონ, ნერალ. არ მწავდება არასდროს. ვიცი, ცოტა ძლიერდა და ხა ჩამხედე ბარე მიხაი ვარ სად უთხავ. რა გენით ისე? მეშინია ძლიერის დავთვა გაგიდებთ. კაი. ბავშვი მილიტაო. მაინც არ დამთავრდება. აწუ დავთავრებ, ნეკარებთ უნდა დავარ, ხა ბოლოს. ე რა ხურეს აქეშე. შუაში დაარტყა და შუაში. გამანდები თავიდო. უფ. აჰა, მოიგე, რა მოიგე. აქ მაინც დავაფიქსიროთ, რომ აგენტინა მოიგო. ესეთი რაღაც არ მოხდება მაინც და. ხო. რა, როგორ წავაგე რა. აი, ხო, ხო, ერთი წამი მეგობრებო. ხო, ყველა ელოდით, რომ აი ეს მოიგებდა. ხო? აი ეს. ეს. ხო, მარ. მე მოიგე. ხოჩა. ეხლა გააგზავნეთ. ხო, ну, როგორც იქნა დამთავრდა? როგორც დაიტანჯა. იმიტომ რომ გონი არ ერთი 2 დღე უკვე აქვს ივარ და ამ თამაშს უყურებ და. ეხლა აწი, შენ შეგიძლია რომ ვითამაშო. უკვე. ახლა ჩვენ მოვამთავრეთ ეს. თასი რომ საერთოდ მაგრაუჩი. თასი ახლა თამაში. ასე დროებით დაგემშვიდობებით. და მოგებულ შევხვდები. ხო? და ხო რაც მთავარია. მეტი და ტექნიკური და დეტალური მახასიათებლებისთვის შეგიძლიათ ეწვიოთ ვიდეოს აღწერაში მოცემულ ბმულს. მე კი ამასობაში პატოს წავართვით ჩემს კუთხილ თასს. მოდი, მოდი. მოდი, მოდი. შევერკინოთ ხოლმე. წადი. წადი. აჰა. წადი. ნუ თამაშეთ ხო? შენ შეიძლება მეიღო? ხო. მიდი, კომენტატორი. ჭირდება. მე აღო არ მაქვს და არ გამანდიო. ეს იყო ძალიან მაგარი საბოლოო მომენტი, 17-ზე გამეორდა.